ეს არის ახალი სამზე და სამტრედიაში უკვე გადაასვენეს სპეცოპერაციის შედეგად დაღუპული კიდევ ერთი ცხედარი. თავდაცვის სამინისტროს სპეციალური ოპერაციების ძალების ექიმი კაპრალი ვლადიმერ ხვედელიძე წარმოშობით სამტრედიიდან იყო ის ერთ-ერთი ამ სამ დაღუპულ შორის, რომლებიც სპეცოპერაციას ემსხვერპლნენ. კაპრალის დაღუპვის შესახებ ოჯახის წევრებს მხოლოდ ოფიციალურად გავრცელებული ინფორმაცია აქვთ. დამატებითი დეტალები კი მათთვისაც უცნობი რჩება. რუსეთში სწავლობდა და ამთავრობდა და ჩამოდიოდა და რაღაცა კარგი შეხვედრა ჰქონდა და სტილოვიანი ბავშვი. არ ვიცი რა თქვა, ჩვენ არ ვიცით რა.